ერთი ძალიან საინტერესო ფოტო აღმოვაჩინე. ჩვენ გუშინ სხვათაშორის საუბრობდით გრაფიკაზე, საერთოდ ქუჩაში, სტენსილებზე, ურბანულ ხელოვნებაზე და ერთ-ერთი ნიმუშია, მე ვიტყოდი, არც ვიცი ვინ არის ავტორი, მართალი რომ თქვა, მაგრამ ერთ-ერთმა ჩვენმა, ესე იგი, ვოლზე მყოფმა მეგობარმა გამოაქვეყნა მსგავსი სურათი. ძალიან ისეთ საინტერესო ლოზუნგი: შეწყვიტე შენს ქვეყანაზე წუწუნი, სულელო, უბრალოდ ადექი და აკეთე შენი საქმე კარგად, იმიტომ რომ შენი ქვეყანა ხარ შენ, ამას შეუძლებელია რომ არ დაეთანხმო და ჩვენ შევეცდებით რომ ეს დევიზი გამოვიყენოთ დღეს და პრაქტიკაში დავნერგოთ. დავნერგოთ ეს პრაქტიკაში და შევეცადოთ მაქსიმალურად ჩვენი საქმე გავაკეთოთ იმისათვის რომ თქვენს შესაბამისად უფრო მეტი ინფორმაცია გქონდეთ და ზოგ შემთხვევაში დაგეხმაროთ კომუნიკაციის დამყარებაში სხვადასხვა პრობლემატურ საკითხებთან დაკავშირებით.